ortul magazinul meu este aris cronica ursa de axalam webstăm ta Gaza Shvili gagaznut gamușe bășină haut. Cartiane bam zâla irtobașia sa deputată uplebă măsurile bășeaz gădeșe să ge parlament mîmbar ta gagrzol de bătuara xeli suplebă stan mola parake bebin mandat ebze uarist mișemdek. Africii de asemenea băsim tăcorem ta proteste de șe xodra gam gebel tan rășen o bebi dai cum de bare bade montaș. Parlamentul Adam Yani suplebate dat sus comitet este am judecare am tot abși briefing smart house pierda pe reterșic tava zopt Mihail Sarjoladzis gans xadabas. Oge sal mebit, dres Sakartvelos parlamentci inițierevul ikneba Sakartvelos canonis proiecti amnistii șesafe. Canon proiecti, itualistinebs, impirta gantavi supleba, siscris amartis pasul și gavlobis ganda, și sa vom si sașteli zgan, promotați orieta soțitlis, tertmet, tekem bramde, ceai din es, am canon proiecti, gatualistinebuli, salcheuli, tanașauli. Tumsa canon proiecti, tare, gatualistinebuli, zogirti, iseti tanașauli, rogorița, smagalte, culeloba, anchide, ojahuri, zaladuba. Am listis țarmodgenili inițiativa, culiscops, ramdenime, principul midgomas, romlis mihedvitați, Im დანაშაულების შემთხვევაში, რომელიც მითითებულია კანონ პროექტში და რომელიც დაკავშირებულია დაზარალებულისთვის ქონებრივი ზიანის მიყენებასთან, ასეთ შემთხვევაში სასჯელისგან განთავისუფლებისთვის სავალდებულო წინაპირობა იქნება ზიანის ანაზღაურება, ხოლო ცალკეულ შემთხვევებში დაზარალებულის თანხმობა. Ცალკეულ შემთხვევებში გათვალისწინებულია ასევე წინაპირობად ნასამართლობის არქონა. Gatvalistinebuli agretve khandazmuli 2012 წლის 1 ოქტომბრამდე შეფარდებული სისხლის სამართლის ჯარიმისგან პირთა განთავისუფლება. Წარმოდგენილი კანონპროექტი ზემოაღნიშნული მიდგომების მიხედვით მოიცავს საკმაოდ დიდ ჩამონათვალს დანაშაულებისა, რომელიც დაექვემდებარება ამნისტიას. Ეს არის მაგალითად ქურდობა, ფალსიფიკაცია, ქონების დაზიანება, სხეულის დაზიანების სხვადასხვა კატეგორიები და ასე შემდეგ. Amnistia შეეხება სულ 44 მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს. Ამ საკანონმდებლო პროექტის ინიცირებით ჩვენ ხსნით კონსულტაციებს დაინტერესებულ მხარეებთან, რომლის მიმდინარეობის პროცესში შესაძლებელი იქნება განსხვავებული მოსაზრებების მოსმენა მისაღები კანონის საბოლოო რედაქციის შესამუშავებლად. Დღევანდელი მდგომარეობით ჩვენი ინიციატივა მოიცავს ასევე ნარკოდანაშაულებს გარდა გასაღების დანაშაულისა. Საგანგებოდ მინდა ხაზი გაესვას იმ გარემოებას, რომ ჩვენ არ დაგვიწყებია ის ადამიანები, რომელთაც შეფარდებული აქვთ უვადო თავისუფლების აღკვეთა და რომლებიც 15-20, ნუ ზოგიერთ შემთხვევაში 25 წელია სასჯელს იხდის საპატიმროში. Შესაბამისად, სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის მსჯავრდებულ პირებს, რომლებსაც შეფარდებული აქვთ უვადო თავისუფლების აღკვეთა და ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით დღეს ასეთი სამი პირი იხდის სასჯელს საქართველოს საპატიმროებში, სასჯელის სახე გარდაექმნებათ ვადიან თავისუფლების აღკვეთათ, რომელიც განისაზღვრება 20 წლით და ამის შემდგომ მათ ექნებათ საქართველოს კანონმდებლობის გათვალისწინებული გაუმჯობესებული შედარებით შეღავათიანი პირობებით სარგებლობის შესაძლებლობა. Რაც შეეხება სხვა დანაშაულებისთვის მსჯავრდებულ პირებს, რომელთაც შეფარდებული აქვთ უვადო თავისუფლების აღკვეთა, მათთან მიმართებაში დღეს მოქმედი კანონმდებლობა სასჯელის შეცვლის შემსუბუქების საკმაოდ არამკაფიო დებულებებს შეიცავს. Ამის გათვალისწინებით ჩვენი დღევანდელი საკანონმდებლო ინიციატივა გულისხმობს აგრეთვე უვადო თავისუფლება აღკვეთილი პირისთვის სასჯელის შეცვლის პროცედურების მნიშვნელოვან რეფორმას. Კერძოდ, მათთვის შეიქმნება თავისუფლებისათვის მომზადების სპეციალური პროგრამა, რაც კანონით დადგენილ ვადაში მოსამართლეს ინფორმირებული და სამართლიანი გადაწყვეტილების მიღების საშუალებას მისცემს. Ასეთი მიდგომა უპირველესად ხელშეუწყობს უვადო თავისუფლება აღკვეთილი პირებისთვის რეაბილიტაციისა და რესოციალიზაციის პერსპექტივების შექმნას და ასევე ეს წარმოადგენს ევროპულ სტანდარტს უვადო თავისუფლება აღკვეთილი პირების უფლებების დაცვის კუთხით. Რასაკვირველია, ამ დროს მნიშვნელოვანი იქნება დაზარალებული მხარის უფლებების პატივისცემაც. Კანონპროექტთან დაკავშირებით ოფიციალური პროცედურები დაწყებული ამჟამად და უახლოეს დღეებში მას იხილავს საზოგადოება. Როგორც აღინიშნა, ეს ინიციატივა წარმოადგენს საფუძველს დისკუსიებისა და კონსულტაციების დასაწყებად. Დიდი იმედი გვაქვს, რომ საპარლამენტო განხილვების პროცესში შევძლებთ, რომ მაქსიმალურად იქნას დაცული საზოგადოების უსაფრთხოებისა თუ სისხლის სამართლის პოლიტიკის სხვა მნიშვნელოვანი პრინციპები, რათა ამით შესაძლებელი გახდეს, რომ შევძლოთ სისხლის სამართლის
ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი ფუნდამენტური პრინციპის, ჰუმანიზმის აქტის განხორციელება ამგზით, როგორც ეს წარმოდგენილია განსახილველი კანონ პროექტით. Didi matlob. Batono minam dakhloebit randomi patimari datoveb tsikhes. Dakhloebit tsikhes. Amaze zustat zusti statistikis mozogeba amtsutas ar shemitlia kategoriebis mikhedvit unda visaubrot. Savaraudot es ikneba randomime aseul patimarze saupari imis mikhedvit rogor ganvitardeba moulenebi rogor shevtakhdebit rogor shevjerdebit ase vtkva diskusiebis protsesshi es ase vtkva upro mkapios gaxtis. Amaze კონკრეტულ სტატისტიკაზე აღნიშნული ამინისტია იმეორებს თუ არა 2012 წლის ამინისტიას, როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და ეს ცნობილი აქტი განხორციელდა. აი ჩვენ მუხლები კონკრეტული არ ვიცი და ექნებ შეადაროთ. ეს არის ისეთი ფართო მასშტაბური, როგორიც იყო 2012 წლის დეკემბრის ამინისტია, რო და კონკრეტულად მასშტაბებზე და ზომებზე საუბრისას უნდა ვთქვათ, რომ ეს საკმაოდ განსხვავებული ამნისტიის აქტი გახლავთ იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს პრინციპები, რომელთან დაკავშირებითაც მოგახსენეთ, პრინციპში საკმაოდ განსხვავდება იმისგან, რაც იყო 2012 წელს, აქცენტიც ცოტა სხვა კატეგორიებზე კეთდება და უპირველესად ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჰუმანიზმის აქტი, რომელიც ბუნებრივია, რომ მნიშვნელოვანია სისხლის სამართლის პოლიტიკის ერთ-ერთ ფუნდამენტურ პრინციპს წარმოადგენს. ეს ბადები როგორია? შეიძლება ველოდოთ კონკრეტის მიღებს და გამომდინარე დეკემბრამდე ამადანიანის გაფასებას, ბოლოს განახლებული. Კანონ პროექტი დღეს დაინიცირდება, შესაბამისად პროცედურები როგორც შევთანხმდებით, ასე ვთქვათ, შესაბამის ბიუროზე იქნება და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა მომავალში გამოჩნდება. Რა თქმა უნდა, რომ მსგავსი აქტების მიღება ყოველთვის სასურველია, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს, თუმცა ბუნებრივია უნდა გვახსოვდეს, რომ სრულფასოვნად ამის განხილვას აქვს ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობა. ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრი, რაც შეეხება აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ პოლიტპატიმრის არსებობის თაობაზე ჩვენ ქვეყანაში ჩემთვის არაფერია ცნობილი და ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გავეთანხმები ამ შეფასებას. რაც შეეხება კონკრეტულ პირებთან მიმართებაში ამის გავრცელებას, ალბათ უმჯობესი იქნება მომავალში ვისაუბროთ. ნაკლებად მოსალოდნელია, რომ ეს შეეხოს იმ პირებს, ვისაც თქვენ სვამდით კითხვას. ეხება თუ არა? Amnistia din asarcenot iqo amis motkhoda qadimis ojebis pridana akhlobiqeba ra sakhozoze miiret es tadakhoda zogadad kidevi meurep da minda es khazgasmit aginishnos rom mschardebuli pirebi is visats dakisrebuli aqs siskhis samartlis sasjeli რა თქმა უნდა, რომ ასევე იმსახურებენ ყურადღებას და განსაკუთრებულ მოპყრობას იმ თვალსაზრისით, რომ სასჯელი უნდა იყოს ადეკვატური, პროპორციული და ყოველთვის უნდა კონდეთ სასჯელ დაკისრებულ პირებს რეაბილიტაციისა და რესოციალიზაციის შესაძლებლობა. ამ თვალსაზრისით ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკანონმდებლო ინსტრუმენტს წარმოადგენს სწორედ ამნისტიის აქტი და შესაბამისად ეს არის კიდევაც პრინციპი, რომელსაც ეფუძნება ერთ-ერთი პრინციპი, მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელსაც ეფუძნება ზოგადად სისხლის სამართლის პოლიტიკა. ამდენად ჩვენ ფიქრობთ, რომ ყველა შემთხვევაში დროული ინიციატივა ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია გარკვეული მოლოდინების საზოგადოებაშიც არსებობდა, თუმცა ვის როგორი მოლოდინი აქვს ამის მიუხედავად ჩვენ წარმოდგენილი კანონ პროექტით შევთავაზებთ საზოგადოებას, შესაბამისად დისკუსია, საპარლამენტო დისკუსია ამასთან დაკავშირებით გაგრძელდება და ჩამოყალიბდებით უკვე კონკრეტულ საბოლოო, ასე ვთქვათ, შედეგზე, როგორიც იქნება ამისტია. კონსულტაციები არსებობს. ნახოთ, სხვადასხვა ფორმები არსებობს, ბუნებრივია დაინტერესებული ჯგუფების მონაწილეობისა საპარლამენტო განხილვებში, შესაბამის კომიტეტებს, რომლებიც გამოთქვამენ ინტერესს, რომ ჩართული იყვნენ ამ პროცესში, ბუნებრივია ესეც მნიშვნელოვანია, სხვადასხვა სექტორების მიხედვით შეიძლება ეს მათთვის მნიშვნელოვანი იყოს. რა თქმა უნდა, ეს დისკუსიები არ მოიცავს მხოლოდ და მხოლოდ საპარლამენტო, ასე ვთქვათ, შემადგენლობასთან კონსულტაციას, ეს გულისხმობს ასევე ფართო საზოგადოებასთან კონსულტაციებს. იგიო პროფესიები არიან, როგორც დაინტერესებული ჯგუფები გვევლინებიან ამ შემთხვევაში და ასე შემდეგ. ასევე სამთავრობო სტრუქტურებთან იქნება ასევე მნიშვნელოვანი ეს კონსულტაცია. ბატონო მიხეილ, აღნიშნულ პროექტში არის თუ არა სისხლის სამართლის კოდექსის ის მუხლები, რომელიც მოიცავს სახელმწიფოს წინაშე ჩადენილ დანაშაულს? კიდევ უფრო კონკრეტულად კითხავთ, ეს შეეხება თუ არა ეგრეთ წოდებულ გარეჯის თემაზე დაკავებულ ადამიანებს? Წარმოდგენილ პროექტში
მე რამდენადაც ვფლობ ინფორმაციას, რა მუხლითაც მიმდინარეობს გამოძიება, იმ მუხლთან დაკავშირებით ამნისტიაში არაფერია ნათქვამი. შესაბამისად, ამასთან დაკავშირებით აქ წარმოდგენილი პროექტის მიხედვით ეს მუხლი გათვალისწინებული არ გახლავთ. Carcolul manipulației este un stil obișnuit, am văzut fa șinarsi de interpretația mieces, realurat imgans hadebas, romelic gușinga pecta, calvatoin, teatru, lucianism, hridan. Axaubaria ima zerom, sasa martuș, kvetni, șignit, sasa martla carmoibis, da sulebis, șemdec, rodesat sakme, kasačiv, da kerzopire bis mhridan, strasburgis sasa martuși, da iknamotron, ikunebriviarom, da esetia procedura standardulat. Sakme garda იქმნება კერძო პირსა და სახელმწიფოს შორის დავასტა სახელმწიფოს ბუნებრივია რომ სტრასბურგის სასამართლოში წარმოადგენს სწორედ იუსტიციის სამინისტრო შესაბამისად იუსტიციის სამინისტრო აქტიურად ჩართული იყო ამ დავაში სახელმწიფოს პოზიციების წარმოადგენასთან და ეს არის ბუნებრივია შინაარსი კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო რომ აბსოლუტურად დაუშვებელია საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობები მით უმეტეს ისეთი ადამიანების მხრიდან, რომელთაც კარგად ესმით, რომ ეს არის სახელმწიფოსა და კერძოპირებს შორის, კონკრეტულ კერძოპირებს შორის დავა და აქედან გამომდინარე არავითარი ასე ვთქვათ სპეკულაციებისთვის საგანი და მიზეზი ამ შემთხვევაში არ არსებობს. ქართული ოცნების იუსტიციის სამინისტრო რა წამოცდენას გულისხმობთ, საუბარია იმაზე, რომ ქართული ოცნების როგორც მართველი პარტიის პირობებში ბუნებრივია რომ მთავრობა სწორედ ამგვარად კომპლექტდება დღეს მოქმედი კონსტიტუციის მიხედვით, როდესაც პოლიტიკური პარტია ესა თუ ის ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ბუნებრივია ნომინირებას აკეთებს. რას პოლიტიკურ დავალებების შესრულებაზე არ არის საუბარი, ის საკუთარ ფუნქციებსა და ამოცანებს ზედმიწევნით კანონის დაცვით ასრულებდა და ბუნებრივია მათ შორის უნდა მოიხსენიოთ სწორედ რუსთაველის სახელს. შესაბამისად, მე მგონია რომ ოპოზიციის მონაწილეობა თუნდაც აი ამ ფორმატებში როგორიც არის, თუნდაც აი ამ კანონპროექტის განხილვა ნებისმიერი სხვა კანონპროექტისა, რომელიც ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოებისთვის არის მათი კეთილდღეობისთვის არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა რომ წაადგება ამ საქმეს ოპოზიციის მონაწილეობა. ძალიან კარგი იქნებოდა კიდევ მეორე ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოების კეთილდღეობისთვის. Უნდა ვთქვა, რომ პირველი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიფრთხილით მოვეკიდოთ მსგავს თემებს, როდესაც საუბარი გვაქვს ვითარებასთან, რომელიც გახლავთ სამართალდარღვევა და შესაბამისად გუშინაც ვიხილეთ, ეს არის სამართალდარღვევის აღმოფხვრისთვის გატარებული ღონისძიებები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს, ეს ყოველთვის გასათვალისწინებელია. მეორე, რაც ალბათ ამ შემთხვევაში მხედველობაშია მისაღები, ეს გახლავთ ის, რომ რამდენადაც გასაჯაროვდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ რა უძღოდა წინ რა მოვლენები და რა სამართლებრივი პროცედურები იმ გადაწყვეტილების აღსრულებას, რომელიც გულისხმობდა დემონტაჟს. აქედან გამომდინარე, ალბათ შეუძლებელია საუბარი იმაზე, რომ რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაში სახეზე ჰქონდა
ara informirebuli, მაგალითად აღსრულება და ასე შემდეგ და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღსრულების პროცესში აი თვითონ აი ამ სამართლებრივი აქტების რომელიც მერიის გამოცემული აღსრულების პროცესში მნიშვნელოვანია რომ აღსრულების პროცესიც შეძლების დაგვარად უმტკივნეულოდ წარიმართოს თუმცა გუშინ მიხილეთ მაგალითად იქ სადაც საცხოვრებელ სახლზე და საცხოვრებლად გამოყენებული ფართის დემონტაჟზე არ ქონდა საუბარი ну გარკვეული სპეკულაციები იმაზე რომ ზამთარში გამოსახლება არ შეიძლება გამოსახლება ეს საერთოდ არ ყოფილა აქ იყო ნაგებობის დემონტაჟი რომელიც უკანონო ნაგებობაა ერთის მხრივ და მეორე მხრივ აღმართულია ეს ნაგებობა სხვის საკუთრებაში არა იმ პირის საკუთრებაში არსებულ მიწაზე რომელზედაც არის საუბარი ამდენად ეს თავისთავად ეს ფაქტი უფლების დარღვევას არ წარმოადგენს ბოლო კითხვათ შეიძლება რიგოლოვაშა ეს საფასთან დაკავშირებით რას ნიშნავს ეს ნაციონალური მოძრაობის თვისება ხომ არ პროგნოზირებთ რომ გამიჭირდება იმის თქმა რომ რომელიმე პოლიტიკოსის ოპოზიციური ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკოსის წასვლა მისი პოლიტიკური პარტიიდან რა პროცესებს გამოიწვევს თუმცა ნიშანდობლივია ის რომ ის ვარაუდი რომელიც არსებობდა და პრინციპში არათუ უბრალოდ ვარაუდი არამედ მტკიცების საფუძველიც გვაქვს რომ განსხვავებული შეხედულებები არსებობს ნამდვილად ოპოზიციის შიგნით ეს ამის დასტური იყო პირდაპირ მე ვფიქრობ და მე არ მგონია რომ ეს არის პირველი და უკანასკნელი შემთხვევა როდესაც მსგავსი ასე ვთქვათ შეუთანხმებლობა შეიძლება ვიხილოთ ოპოზიციის რიგებში მე მეჩვენება რომ მათი ამჟამინდელი გადაწყვეტილება არის მცდარი გადაწყვეტილება გულისხმობ იმას რაც შეეხება პარლამენტში შესვლა არ შესვლა უარყოფითი პოზიციის ქონას და უალტერნატივოდ სწორი მგონია რომ მათ მიიღონ გადაწყვეტილება პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით ერთი კითხვა გავაკეთეთ პირველი რაც უნდა ვთქვათ რომ სწორედ ჩვენი კომიტეტისთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება რაც დაკავშირებულია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანის უფლებების დაცვასთან ვინაიდან ეს წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე რთულ მოწყვლად ჯგუფს ესე უნდა ვთქვათ შესაბამისად მათი უფლებების რეალიზება და შესაძლებლობები რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ანიჭებს ამბირებს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით რომ ეს იყო პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა რომ ინიცირებული ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი მიხელ სარჯველაძემ განმარტა ზოგადი კრიტერიუმები თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს მსჯავრდებული რომ შეეხოს აღნიშნული ამნისტია ჩვენ დეტალებს უკვე შევიტყობთ საპარლამენტო განხილვის პროცესში. განაგრძობთ გამოშვებას. ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაში პარლამენტის მანდატებზე უარს ოფიციალურად ამბობს. შესაბამისი დოკუმენტებით საკანონმდებლო ორგანოს უკვე მიმართეს. ამის მიუხედავად ოპოზიციური გუნდი საჯარო განცხადებებში ხელისუფლებასთან მოლაპარაკებების გაგრძელებაზე საუბრობს. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ რომ მანდატებზე უარის თქმა პროცესს ხელს არ შეუშლის. ნინო არღულიანი განაგრძობს თემაზე საუბარს. ნინო სანამ მოლაპარაკებებზე გადავალთ, საინტერესოა არის თუ არა პარლამენტში მიტანილ განცხადებებს შორის პარტიიდან წასული თავმჯდომარის გრიგოლ ვაშაძის მიმართვა. თანთა პარტიიდან წასული თავმჯდომარის და პარტიის სხვა წევრების ხელმოწერით დადასტურებული დოკუმენტები მანდატის შეწყვეტასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში დღეს ლევან ბეჟაშვილმა მიიტანა. ბეჟაშვილის განცხადებით ისინი ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან, სწორედ ამიტომ მიმართავენ არჩილ თალაკვაძეს შეუწყვიტონ მანდატები. ასევე დღეს საკანონმდებლო ორგანოში მივიდნენ ნაციონალურ მოძრაობასთან ბლოკში მყოფი სხვა პარტიებიც, მაგალითად რესპუბლიკელები. დღის ბოლომდე კი მანდატებზე უარს ოფიციალურად იტყვია ნიკა მაჭუტაძის თანაგუნდელები. ლევან ბეჟაშვილის განცხადებით გრიგოლ ვაშაძემ წასვლამდე, პარტიიდან წასვლამდე დატოვა დოკუმენტი, ხელმოწერილი დოკუმენტი პარტიაში მანდატის შეწყვეტასთან დაკავშირებით და სწორედ ეს დოკუმენტი მიიტანეს დღეს საკანონმდებლო ორგანოში. ოპოზიცია ამბობს, რომ ბოიკოტისა და მანდატებზე უარის თქმის პარალელურად ისინი მოლაპარაკებების მაგიდასთან რჩებიან და მანდატის გარეშეც ოპოზიციის განცხადებით შესაძლებელია შეთანხმება. რაც შეეხება საკითხს, რაზეც შეთანხმება არის შესაძლებელი, ოპოზიცია ამბობს, რომ ეს მხოლოდ ახალი არჩევნებია. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის საარჩევნო ბლოკის პარლამენტის წევრები, რომლებიც ძალით იყვნენ ცნობილი პარლამენტის წევრებად, უკვე პირადი განცხადებებით შედიან პარლამენტში. ამით დასრულდება
parlamentis, ert partiul parlamentat formirebis procesi da ukve jer ikneba parlamentze miigos gadaqoteleba chventvis upleo mosilebis shetqvatis taobaze da shemdgom ukve sabolot gaformdeba eset partiuli parlamenti. Opozitsiuri partiebis gadaqoteleba ziltadi natselis gamonaklisi aris rom ganzkhadebebi shevitanot mandatis datmabastan dakavshirebit ukashirdeba im proces ra processhi tsvart imistvis rom krizisidan gamovides es kveqana mandatebis შესახებ განცხადების ჩაბარება არ გამოიწვევს მოლაპარაკებების შეწყვეტას, პირიქით ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ ხელისუფლებას, რომ ოპოზიციის განაცხადი, რომ ბოიკოტს ვაცხადებთ, განაცხადი, რომ მანდატებს ჩავაბარებთ, განაცხადი, რომ მოლაპარაკებებში მონაწილეობთ, ყველაფერი არის სერიოზული, მოლაპარაკებები გაგრძელდება. Განცხადების დაწერა ავტომატურად მანდატის შეჩერებას შეწყვეტას არ ნიშნავს. Ამის განმარტება დღეს საპროცედურო კომიტეტში გაკეთდა. Საპროცედურო კომიტეტში ამბობენ, განმარტავენ თუ რა პროცედურებია შემდეგ გასავლელი, მას შემდეგ რაც კომიტეტი განიხილავს, საკითხი გადაინაცვლებს ბიუროზე და სწორედ ამის შემდეგ დგება დღის წესრიგში ეს საკითხი პლენარულ სესიაზე. Დეპუტატები ქართული ოცნებიდან კიდევ ერთხელ საუბრობენ იმაზე, რომ პოლიტიკური უპასუხისმგებლობა მოლაპარაკებები paralelurat mandatze uaris tkma. Ats shekhebo proceduru natsils mati ganzkhadebebis datselis shemdgom 7 dghiani vada unda gavides reglamentis shesababisad rom saprocedurus sakitadats esebis komitetma ganikhilos es sakitkhi da shemdgom ratkma unda sabolo gadatsqodilobas miigebs ukve sesia. Გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაში ამდე მანდატზე უარი ოფიციალურად თქვა ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა. Მან ასევე მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს, რაც შეეხება სხვა პარტიებს. Არსებული ინფორმაციით ევროპული საქართველო გიორგი ვაშაძე ორად გაყოფილი გირჩი კვირის ბოლომდე მიმართავენ საკანონმდებლო ორგანოს, რაც შეეხება ალეკო ელისაშვილის პარტიას. Როგორც მაყურებელმა უკვე იცის, ისინი არაპირებენ მანდატზე უარის თქმას მანამდე, სანამ მოლაპარაკებები არ დასრულდება, ვინაიდან ისინი ფიქრობენ, რომ მართულ გუნდთან შეთანხმება შესაძლებელია. Მადლობა, ნინო არღულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Დეპუტატის მანდატზე უარი არ თქვა ნაციონალური მოძრაობის ზედგასულმა ირაკლი ჩავლეშულმა, რომელიც გუნდალების მწვავე კრიტიკის ობიექტი გახდა. Აჭარის უბაღლესი საბჭოს წევრს დღეს სუსის აგენტი უწოდეს და მისი მოსყიდვა ან დაშენებაც არ გამორიცხეს. Ირაკლი ჩავლეშული გაერთიანებულ ოპოზიციაში შემავალი რესპუბლიკური პარტიის წევრია. Როგორც ჩანს, მის გადაწყვეტილება საბჭოში შესვლაზე პარტიისთვისაც მოულოდნელი აღმოჩნდა. Მე აქვე გეტყვით, რომ დეპუტატმა საბჭოში შესვლაზე გუშინ დაწერა, თქვა, რომ მისთვის მიუღებელი ევროკავშირის და შტატების ელჩების დაუმსახურებელი და დაუფიქრებელი კრიტიკა. Ამასთან სოციალურ ქსელში განმარტა, რომ მისი ხედვა რესპუბლიკელების პოზიციისგან განსხვავებულია, ამიტომ იძულებულია პარტია დატოვოს. Გაოცებული დავრჩით ამ ფაქტით, იმიტომ რომ აბსოლუტურად მოულოდნელი იყო და მას მოუწია პარტიიდან წასვლა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია და გაუგებარი და აუხსნელი ამ ვითარებაში მისი ეს საქციელი, ის არც კი ხსნის ამ გადაწყვეტილებას, ამიტომ რესპუბლიკური პარტია არსად არ იქნება წარმოდგენილი. Პარტიის სახით არავინ არსად არც ერთ არჩევით ორგანოში არ არის წარმოდგენილი და არც იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციური შეთანხმების ერთგულები ვართ. Სამწუხაროდ ირაკლი ჩავლეიშვილმა, არ ვიცი, ის მოსაზრებები რაც იყო და ის რაც იყო ამ ადამიანზე, ის იყო სუსის აგენტი. მას არის არაერთი საქმე აღძრული, როცა იყო საგრებულოს თავმჯდომარე, როგორც ჩანს იაფფასიან მეძავივით გაიყიდა და უღალატა თავის ამომრჩევლს. ის ადამიანი სარგებლობს იმ მანდატით, რომელიც მოქალაქეებმა არჩევნების დროს მას მიანიჭეს. მისასალმებელია ნებისმიერი კონსტრუქციული ნაბიჯი, რომელიც ჯანსაღი დებატების და ოპოზიციის ჩართულობის უზრუნველყოფას შეძლებს საკანონმდებლო პროცესებში. იმედს გამოვთქვამ, რომ სხვა ოპოზიციური ფლანგის წარმომადგენლები, რომლებსაც ასევე ამომრჩეველმა მიანიჭა მსგავსი მანდატი, დაფიქრდებიან თავის გადაწყვეტილებაზე. CESCO განცხადებას აქვეყნებს, ტექსტი ეხმიანება სამართლიანი არჩევნების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ეგრეთ წოდებულ დისბალანსთან დაკავშირებით. Განცხადებაში საარჩევნო ადმინისტრაცია ამომრჩეველთა და ბიულეტენების რაოდენობის 8%-იან სხვაობას არ ადასტურებს.
კითხულობთ რომ დამუშავებული მონაცემების მიხედვით ეგრეთ წოდებული დისბალანსი რომელიც უკავშირდება ბიულეტენების მეტობას არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობასთან მიმართებით საქართველოში გახსნილი ძირითადი საარჩევნო უბნების მხოლოდ 19 შემაჯამებულ ოკმში 0.52%-ში გამოვლინდა ადმინისტრაცია ვარაუდობს რომ ორგანიზაციამ არ გაითვალისწინა საარჩევნო უბნების კომისიების შესწორების ოკმები რომლებიც საუბნო შემაჯამებელი ოკმების განუყოფელი ნაწილია და არაერთი არჩევნებია წარმოდგენილი დამკვირვებელ საკანონმდებლო მექანიზმს აქედან გამომდინარე ცესკოში აცხადებდა რომ ობიექტური შეფასებისათვის საჭიროა მეტი განმარტება და ინფორმაციის დაზუსტება. Საქართველოს ეპიდემიოლოგიური ვითარების მცირედი სტაბილიზაციის ტენდენცია აღინიშნება, ეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის შეფასებაა, თამარ გაბუნიას განმარტებით. Შეზღუდვები COVID სტატისტიკაზე უკვე აისახა, თუმცა მიმდინარე კვირა დაკვირვების თვალსაზრისით იქნება მნიშვნელოვანი. Მინისტრის მოადგილის განცხადებით, ეპიდვითარების მართვის გეგმა, მათ შორის რეგულაციების მხრივ, დამოკიდებული იქნება სწორედ იმაზე, თუ რა დინამიკა იქნება მიმდინარე კვირაში. Levandeli epidemiologiuri მაჩვენებლებიც მიუთითებს იმას, რომ მცირედი სტაბილიზაციის ტენდენცია ნამდვილად აღინიშნება. 3487 შემთხვევა იყო დღეს დადასტურებული, 17000-ზე მეტი ტესტი შესრულდა, თუმცა ეს კვირა იქნება მაინც ძალიან მნიშვნელოვანი დაკვირვების კუთხით, რათა ის შედეგი, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ შეზღუდვების ფონზე და ცალსახად იკვეთება პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება მობილობის შეზღუდვას და შედეგების ამგვარ მაჩვენებლებს შორის, ანუ ეპიდემიის ამგვარ მაჩვენებლებს შორის, რამდენად შენარჩუნდება და შემდეგ იქნება, რა თქმა უნდა, შესაძლებელი გადაწყვეტილებები მიღებული იმაზე, თუ როგორ გაგრძელდება ეპიდემიოლოგიური მართვის გეგმა ამ ცვლილებების მიხედვით. Ახალი წლის პერიოდში საზოგადოებას მეტი პასუხისმგებლობისაკენ მოუწოდებს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავას განცხადებით სათხილამურო კურორტებზე შეჩერებულია ნებისმიერი სასტუმროს და საბაგიროს მუშაობა, თუმცა ვერავინ გააკონტროლებს სახელების და კოტეჯების გაქირავებას. Სწორედ ამიტომ მობილობის შესამცირებლად ამ შემთხვევაში მოქალაქეობრივი თვით შეგნება აუცილებელი. Სამთო სათხილამურო კურორტებზე გაჩერებულია საქმიანობა არა მხოლოდ დიდი ზომის სასტუმროების, არამედ ნებისმიერი სასტუმროსი და ეს მნიშვნელოვანია. Გარდა მაგისა, ჩვენ შევაჩერეთ საბაგიროების მუშაობა, რაც ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის დამსვენებლები, ვინც სათხილამუროთ იყო, ასე ვთქვათ, და ადიოდა ამ კურორტებზე ამ პერიოდში არავა. Აქედან გამომდინარე, ხა რა შეიძლება კერძო სახლებს და კერძო ბინების გაქირავებას ან საკუთარ სახლში თუ ვინმე ავა, ამის კონტროლი რა თქმა უნდა შეუძლებელია, მაგრამ ჩვენ კვლავაც მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ ძალიან პასუხისგებლიანად მოეკიდოს ახლა ამ პერიოდს. ეს არ არის ჩვეულებრივი ახალი წელი. Ჩვენ ხედავთ, რომ ყოველდღიურად ადამიანები გარდაიცვლებიან ხოლმე აი ამ სწორედ პანდემიის შედეგად და ვირუსის შედეგად, რადგან ეს არის ძალიან მძიმე დაავადება. Აქედან გამომდინარე, ფიქრობთ, რომ საზოგადოებაც ამას გაგებით უნდა მოეკიდოს და ამ ახალ წელს ნაკლები ზეიმი, ნაკლები ასე ვთქვათ ქეიფი და უფრო მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოიჩინონ. რა თქმა უნდა, ხა კერძო სახლებში ჩვენ ვერ შევალთ, ეს არის უკვე თვითშეგნების ამბავი. Ზომის ინსპექცია რამდენიმე დღეა უკვე სამთო კურორტებზე იმყოფება, ფაქტობრივად კონტროლდება ნებისმიერ ტიპის ობიექტი, მათ შორის საჯარო განცხადებების თუ არის ან ვებსაიტებზე გამოქვეყნებული განცხადება, ბუნებრივია ჩვენ მხრიდან არის შესწავლილი და მიზანი, რომ მობილობა იყოს შემცირებული და ეპიდსიტუაცია იმართოს, ბუნებრივია უნდა იყოს მიღწეული. ამიტომ თითოეული ესეთი кейსი არის შესწავლილი და შესაბამისი რეაგირება იქნება საზედამხედველო უწყებების მიერ განხორციელებული. Ბოლო 24 საათში 18000-მდე ტესტმა კორონავირუსის 3487 შემთხვევა გამოავლინა. Გამოჯაბრთელდა 2495 პაციენტი, ვირუს სამწუხაროდ კიდევ 29 ინფიცირებული ემსხვერპლა. Ინტენსიური ტესტირების ფარგლებში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 17943 კვლევა ტესტით. Მათ შორის 10467 კვლევა ანტიგენის სწრაფი ტესტით, ხოლო 7466 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 3487 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია ის გარემოება, რომ გაზრდილი ტესტირების ფონზე ვინარჩუნებთ დადასტურებული შემთხვევების სტაბილურ მაჩვენებელს და შეზღუდვების ფონზე, რომელიც დავაწესეთ, სახეზია ინფიცირების გავრცელების შემცირების ტენდენცია.
ქვეყანაში COVID-19-ის პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების ჯამური რაოდენობა შეადგენს 198387-ს. Ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 2495 პირი. Ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 167291-მდე. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 39 ახალი შემთხვევა. Ხოლო ჯამში ვირუს ქვეყანაში ემსხვერპლა 1922 პირი. Დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 3487 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 1477 ახალი შემთხვევა, აჭარაში 280, იმერეთში 523, ქვემო ქართლში 254, შიდა ქართლში 283, გურიაში 66, სამეგრელო ზემოსვანში 269, კახეთში 143, მცხეთა-მთიანეთში 85, სამცხე-ჯავახეთში 76, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 11. Am etapze inficirebis mimdinare aktiuri shemtkhova gvaqs 29158. Samgoris rayonis gamgebobastan Afrikis dasakhlebashi mtskhovroblebis sheikribden aktsiaze tsaradgina sakotari motkhonebi. Mosakhlaobis es natseli tsukhs gushindeli faktis gamo da ejobs rom momavalshe saptxe mat satskhovroblebsats daemukreba. Mat tsotakhnis tsin gamgebeli shekhvta Tamar Sharikadze ganakrtsobs temaze saubars Tamar ra utkhra gamgebelma aktsiis monatsileps ra shedegit da ganqobebi dasrulda es shekhvatra. Pirul rând, când trăiți masrom, însăni samgoris gamgeobasan acția metapistuș dăstrule bolia. Xolo erti saatist în dăstrul da șehvedra. Însăni samgoris gamgeobas gamgeobelsada. Africis dăsacle bășim tchovreb musacle obis armo madgenleb. Şori sedat. Kajgerdam tavari matxone bidek itxobi romelit zacum opeps gajdat. Pirueli matxone romelit mat gamgeobaltan konda arisis konda tarisis rom. Unda gantavi subdesis dacave boli axal gazrda romelit amdrom. Derceba patimrobashi, tumsam gamgeblis pasuhi iqo shemdegi rom amaze is kompetenturi ar aris da amastan dakavshirebit unda mimarton shinagan sakmeta saministros. Kholo mtavari kitkhvebi romelits sakmqopebs gaachndat aris is rom emukrebat tu ara mat satskhovrebel sakhlebs dangreva da shezleben tu ara isini ukanano dashenebuli sakhlebis dakanonebas. Razets gamgeblis pasuhi iqo tsalsakha rom is rats ukanano daris ashenebuli sheuzlebelia rom gaxtes kanonieri, tumsa mat sheuzliat mimarton gam გამგეობას და გამოიყოფა სპეციალური ჯგუფი და სოციალური მუშაკები დაადგენენ თუ საჭიროებს თუ არა რომელიმე პირი სოციალურ დახმარებას და ისინი ფინანსურ დახმარებას მიიღებენ ან იმ შემთხვევაში თუ ვინმე რჩება უსახლკაროდ ან არის უსახლკაროდ ისინი დროებითი საცხოვრებელი სახლით ქირით უზრუნველყოფენ მას შემდეგ რაც დახურულ კარს მიღმა დასრულდა შეხვედრა გამგეობაში გამგებელი თავად გამოვიდა მოსახლეობასთან რის შემდეგაც მათი შეხვედრა ერთგვარ სიტყვიერ დაპირისპირებაში შესაძლებლობაც არის კანონის ფარგლებში თავისთავად იქნება დახმარება გამგებობის მხრიდან. Გინდათ გამგებობის მხრიდან, გინდათ ქალაქის მუნიციპალიტეტის მხრიდან, გინდათ მაჟორიტარის მხრიდან, რომელიც თქვენ აირჩიეთ. ინდივიდუალურად თუ არ შემოიტანეთ თქვენ თქვენი საკითხი, რაში უნდა დაგეხმაროთ, რაში უნდა და არა, არა. შეხედე, მოდი, ინტერპრეტაციას აკეთებთ რა მეგობარო რა. არავინ არ დაკვირებულად რომ უკანონობას დაგიკანონებო რა. Არავინ არ დაკვირებიათ მაგას. Ara obzandebodit, ჩვენ მარტო ჩემი შვილი იყო და მიეხმარა ხალხს, როგორც ყველა. Საღამომდე იყო ჩემი შვილი სახლში. ჩემი სახლი დაინგრა. Მე მაგალითად ეხლა პირადად სახლზე უკვე არ ვნერვიულობ იმ დონემდე, ჩვენ გვაინტერესებს იმ პატიმრის განთავისუფლება, რომელსაც არაფერი არ აქონდა და გვერდში დაგვიდგა გაჭირვებულ მოსახლეობას. Ჩვენი მოთხოვნა არის რომ განთავისუფლდეს ეს ადამიანი პირველ რიგში. Ქარხნის ტერიტორიაზე ვარ შესული. კინა ბეტონის ქარხანა იყო. Იქ იყო ერთი პატარა შენობა ქოხი. წეღანაც იყვნენ მოსულები გადაიღეს ჟურნალისტებმა. Მობძანდით და ნახევით. Ადამიანს ვისაც ვინც არის სოციალურად შეჭირვებული, მას ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან და გამგებობის მხრიდან დახმარება, ინდივიდუალურად განცხადება შემოაქვს ყველა ადამიანს, ამ განცხადების განხილვის საფუძველზე ჩვენ უწევთ დახმარებას. თბილისში ხო უნდა იყოს ადამიანი ჩაწერილი რომელიღაცა რაიონში, რომ თბილისის მუნიციპალიტეტი დაეხმაროს, ხო? და თუ არის რაიონში ჩაწერილი, მაშინ თავის რაიონს უნდა მიმართოს, ხო?
ჩვენ დილიდან ვიმყოფებოდით აფრიკის დასახლებაში, სადაც გუში თბილისის მერიამ უკანონო დაშენებული შენობა ნაგებობების დემონტაჟი განახორციელა. Უნდა აღინიშნოს ის, რომ იმ 12 შენობა ნაგებობის მფლობელებიდან ადგილზე მხოლოდ ერთი ადამიანი იყო გამოცხადებული, რომელიც შემდეგ აქციაზეც იმყოფებოდა, თუმცა დანარჩენი 11 მათგანი არც აფრიკის დასახლებაში და არც აქციაზე არ გამოჩენილა. Როგორც უკვე გითხარით, აქცია გამგეობასთან დასრულებულია, ისინი მოსახლეობა დაბრუნდა აფრიკის დასახლებაში და ისინი ამბობენ, რომ თუ მათი მთავარი მოთხოვნა პატიმრობაში მყოფის გათავისუფლებასთან დაკავშირებით არ დაკმაყოფილდება, ისინი გადაინაცვლებენ თბილისის მერიასთან და ნაწილი გადაინაცვლებს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ასევე ისინი არ გამორიცხავენ, რომ მათი მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი ცენტრალურ გზებსაც გადაკეტავენ. Მადლობა, თამარ შარიქაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Სწორედ აფრიკის დასახლებაში განვითარებულ მოვლენებზე საუბრი დაიწყო თბილისის მერმა დედაქალაქის მთავრობის ხდომა კახაკალაძის განმარტებით შენობებში, რომელიც გუშინ დაანგრიეს, არავინ ცხოვრობდა. ამასთან თბილისის მერმა ჩამოთვალა, რა ქონებას ფლობენ ადამიანები, რომელთა უკანონოდ მშენებარე ნაგებობების დემონტაჟიც მოხდა. Მერმა ისაუბრა ფოტოზე, რომელზეც მამაშვილი არის აღბეჭდილი და განმარტა, რომ მათ სახლს არავინ შეხებია. Მე აქვე გეტყვით, რომ გუშინდელი დღის ფოტოს გმირები უკვე იყვნენ მერთან. კახაკალაძე მათ თავისი ოჯახის სახელით ბინას გადასცემს. მინდა კიდევ ერთხელ გამოვეხმაურო გუშინ განვითარებულ მოვლენებს სამგორის რაიონში. ძიმე იყო ფოტოსურათი, რომელიც იქნა გავრცელებული, მამაშვილის ფოტო. ვრცელდებოდა ცრუ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, ამ მამაშვილს დაუნგრიეთ საცხოვრებელი სახლი, რაც არის ძალიან დიდი ტყუილი და სიცრუე. რა თქმა უნდა, ბევრი არის მართლაც სოციალურად დაუცველი, მართლაც გაჭირვებული, ვისაც მართლაც ძალიან უჭირს, მაგრამ ასევე არის ადამიანები, ვინც მიწების მიტაცებით, შემდეგ შენობა ნაგებობების განთავსებით ხელს ითფობს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თემას ჩავყვებით ბოლომდე. და თუ ვინმე გონია, რომ ვერ მივაგნებთ, არ გამოიკვეთება ის ადამიანების დაჯგუფება, ძალიან ცდებიან. ასევე არიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, ადამიანები, რომლებსაც უფიქსირდება სხვადასხვა სახის ქონება თბილისში, სხვადასხვა რაიონებში, ქალაქებში. ყველაფერი ძალიან კარგად მესმის. მესმის გაჭირვება, თავადმა გამოვლილი პერიოდი, როდესაც მიჭირდა, იყო რთული ვითარება, მაგრამ არასდროს არ გამიკეთებია და არ მიცდია მომეპარა ვინმესთვის, ან წამერთვა რაიმე სხვისთვის, ან თუნდაც სახელმწიფოსთვის. თბილისის მერის მხარდასაჭერად განცხადება გავრცელა პარლამენტის თავმჯდომარემ. ისეთი ადამიანებისაგან მოვისმინა თბილისის მერის კრიტიკა, რომელთა ჩვენ საზოგადოებაში ობიექტურობის, კანონის უზენაესობის და სამართლიანობის ვერდიქტზე პრეტენზია აქვთ. სინამდვილეში კი დიდი მონდომებით შეუწყვეს ხელი დეზინფორმაციის გავრცელებას და მერზე შეტავას მაშინ, როდესაც მშვენივრად იცოდნენ კახაკალაძის მიერ აღდგენილ პროექტებზე, წერს არჩილ თალაკვაძე. როგორც ის სოციალურ ქსელში აღნიშნავს, ამ ადამიანებმა იციან, რომ ათასობით ოჯახს ბინები და სახლები, რომელიც წლების განმავლობაში სადავო იყო, სამართლიანად სწორედ კალაძემ გაუფორმა საკუთრებაში. დღის სხვა ამბების შესახებ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. დედაქალაქის მერმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ისაუბრა სახელმწიფო ღონისძიებებზეც კახაკალაძის განცხადებით. პანდემიის რთულ პირობებში ერთობა და საზეიმო განწყობა საზოგადოებას ჰაერივით ჭირდება. მე აქვე გეტყვით, რომ სახელმწიფო კონცერტზე, რომელიც მაყურებლის გარეშე ჩატარდება, მერია 900,000 ლარს დახარჯავს. ჩვენ გვჭირდება ჰაერივით ერთობა, ერთიანი საზეიმო განწყობის შექმნა. Солидарობა გადაგვალახინებს შისაც, პანდემიასაც. ჩვენ ახალი იმედებით დავიწყებთ ახალ წელს, ყველა ერთად ერთმანეთის გვერდში დგომით. ეს ახალი წელი და საახალწლო დღეების სლოგანი იქნება: სოლიდარობით სავსე ახალი წელი. ყველაზე მთავარი არის ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლის უსაფრთხოება. ამიტომ გვიწევს გარკვეულწილად ამ შეზღუდვების დაწესებაც და, რა თქმა უნდა, განსხვავებული ახალი წლის ჩატარება. პირველი, რა თქმა უნდა, ნაძვის ხის ანთებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 17 დეკემბერს აინთება ჩვენი ქვეყნის მთავარი ნაძვის ხე. ვიცი, რომ ძალიან ბევრი პატარა ელოდება ამ დღეს,
და მინდა მიმართო მათ, მინდა მიმართო მათ მშობლებს, რომ მოემზადონ და ტელეეკრანებიდან მათ ექნებათ შესაძლებლობა იხილონ ნაძვის ხის ანთება და რა თქმა უნდა ჩაიფიქრონ სურვილები და ეს სურვილები აუცილებლად აგიხდებათ. Pandemiei პირობებში სოფლის მეურნეობის დარგში ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა რთველი 2020 და ყურძნის ჭარბი მოსავლის დაბინავება იყო. Ამის შესახებ საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა. Მან გასული წლის საქმიანობაში შეაჯამა დავითაშვილის თქმით საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით რთველი 2020-ის სუბსიდირება განხორციელდა. Ministris განმარტებით სახელმწიფო მხარდაჭერის შედეგად შესაძლებელი გახდა ბოლო 30 წლის რეკორდული 280.000-ზე მეტი ტონა ყურძნის მოსავლის სრულად დაბინავება. Სოფლის მეურნეობა ისე როგორც სხვა ქვეყნებში, სხვათაშორის სოფლის მეურნეობა მოახერხა საგაზაფხულო სამუშაოების ჩატარება. Ეს ნიშნავს როგორც მრავალწლიანი კულტურების მოვლის კუთხით, ისე ერთწლიანი კულტურების დარმების კუთხით და შესაბამისად 2020 წელს ჩვენ მივიღეთ მართლაც ისტორიულად მაქსიმალური გამოშვება სოფლის მეურნეობის ჯამური და ისე დარგობრივადაც ანუ ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ისტორიული მაქსიმუმი შედეგები. მიღწევა ყველაზე მეტი ეს არის, რომ ჩვენ გვაქვს ზრდა სოფლის მეურნეობაში და ის თანამდებობა, რომელიც ჰქონდა შევინარჩუნეთ 2020 წელს, რაც შეეხება გამოწვევებს. Ყველაზე დიდი გამოწვევა მაინც უკავშირდებოდა ღვინის სექტორს, რომელიც ჩვენთვის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, აღნიშნული იქნა. Და პანდემიიდან გამომდინარე ეს არის ყველაზე დაზარალებული. Როგორც ხვილი ინდუსტრია, სადაც ჩვენ მოგვიწია დახმარება სხვადასხვა კუთხით, აქ ჩვენ საუბრობთ მხოლოდ თვეში ინტერვენციაზე, მაგრამ ამის გარდა ჩვენ მოგვიწია დამატებითი რესურსების გამოყოფა, დამატებითი კაპიტალური ხარჯების გასაწევა, თანადაფინანსება კომპანიებისთვის. Კობა დავითაშვილის საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში საფინალო ეტაპზე დაცვის მხარემ დღეს დასკვნითი სიტყვა უნდა წარმოთქვას, თუმცა როგორც ბრალდებული ზურაბ ადეიშვილის ადვოკატი აცხადებს, ის გეგმავს, რომ საქმეს ჩამოშორდეს. Სახელმწიფო ბრალდება დარწმუნებულია, რომ ყოფილი გენერალური პროკურორის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი დადგება. Მისი თქმით, მოპოვებულია წერილობითი მტკიცებულებები, მოწმეთა ჩვენებები, სატელეფონო აწების ჩანაწერები, რაც მის დანაშაულს ადასტურებს. Კობა დავითაშვილი 2007 წელს გამოძიების ვერსიით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა ნოემბრის აქციების დროს გაიტაცეს და სასტიკად სცემეს, როგორც დაზარალებული დავითაშვილი ამბობდა ფიზიკური დაზიანებების შედეგად. Მას ეგრეთ წოდებული ბეხტერევის სინდრომი განუვითარდა. კობა დავითაშვილი რამდენიმე კვირის წინ მრავალწლიანი ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. ბრალდების მხარემ დაახლოებით ერთი წლის წინ დაასრულა მტკიცებულებათა გამოკვლევის ეტაპი, რის შემდგომაც დაახლოებით ხუთი სასამართლო პროცესი გადაიდო დაცვის შუამდგომლობის საფუძველზე, რომ თითქოს და ისინი აპირებდნენ მოწმის დაკითხვას. Წინა პროცესზე დაცვის მხარემ მოხსნა აღნიშნული მოწმე, რაც არ იყო ჩვენთვის მოულოდნელი, ვინაიდან ვერ წარმოადგენს იგი სასამართლო პროცესზე. Არის არაერთი პირდაპირი მტკიცებულება, მოწმეთა ჩვენებები, წერილობითი მტკიცებულებები, ჯანმრთელობის დაზიანების შესახებ დასკვნა, დეტალური ამონაწერები სატელეფონო კომუნიკაციების შესახებ, რომელიც ერთობლიობაში გვაძლევს ობიექტურ მოლოდინს, რომ სასამართლო გამოიტანს ერთადერთ ობიექტურ გადაწყვეტილებას და ზურაბ ადეიშვილის მიმართ გამოტანილი იქნება გამამტყუნებელი განაჩენი. Გამოშვებას უცხოეთის სახალი ამბებით განვაგრძობთ. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა უკვე 74 მილიონს მიუახლოვდა, გარდაცვლილია 1.653 მილიონზე მეტი პაციენტი. გამოჯანმრთელებულთა რიცხვი კი 52 მილიონს აღემატება. შეერთებულ შტატებში ინფიცირებულთა რეგისტრირებული რაოდენობა 17.153 მილიონს აღემატება. ხანდაზმულებთან და მედიკოსებთან ერთად ამერიკის მასშტაბით უკვე შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების ვაქცინაციაც დაიწყო ვაშინგტონის ნაციონალურ საკათედრო ტაძარში. ზარების რეკით პატივი მიაგეს ახალი კორონავირუსის მსხვერპლებს, რომელთა ოდენობაც 311.000 აღემატება. Ევროპის ზოგიერთ სახელმწიფოში კორონა პანდემიის მეორე ტალღის ფონზე კვლავ გამკაცრდა საკარანტინო ზომები. საფრანგეთში შეზღუდვებს კომენდანტის საათიც დაემატა, რომლის ფარგლებშიც საღამოს 8 საათიდან დილის 6 საათამდე გადაადგილება ყველას ეკრძალება. Დაკეტილი რჩება მუზეუმები, თეატრები და კინო დარბაზები. კულტურის წარმომადგენლების შეფასებით მათთვის ეს უკვე განაჩენია. ბრიტანეთში, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა 2 მილიონს მიუახლოვდა, ხოლო გარდაცვლილთა ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ევროპის მასშტაბით, ხელისუფლება მაქსიმალური შეზღუდვები ამოქმედა. დღეიდან ლონდონსა და მის შემოგარენში იკეტება რესტორნები, კაფეები, სასტუმროები და კინოთეატრები. ფუნქციონირებას განაგრძობენ მაღაზიები. გაცილებით მკაცრი არის შეზღუდვები გერმანიაში, სადაც მუშაობას მხოლოდ სასურსათო მაღაზიები და აფთიაქები განაგრძობენ.
ნანტში საპროტესტო აქცია სამართალ დამცველებმა ცრემსადენი გაზის და წყლის ჭავლის გამოყენებით დაშალეს მოქალაქეებმა კოვიდ შეზღუდვებთან ერთად მთავრობის მიერ მიღებული სადავო უსაფრთხოების კანონით უკმაყოფილებაც გამოხადეს. ქალაქის ცენტრში გაერთიანებულ ორ მარშში 1000-მდე ადამიანი მონაწილეობდა. საფრანგეთში ქუჩის აქციები იმ კანონპროექტის ინიცირებას მოყვა, რომლებიც თვალთვალის ინსტრუმენტების გაძლიერებას და მედია საშუალებებში პოლიციის ოფიცრების ფოტოების გამოქვეყნების შეზღუდვას ითვალისწინებს. Jo Biden-ი თავისი კაბინეტის დაკომპლექტებას განაგრძობს არჩეულმა პრეზიდენტმა ენერგეტიკის მდივნის პოზიციაზე მიჩიგანის ყოფილი გუბერნატორი ჯენიფერ გრენჰოლმის შეარჩია. ამის შესახებ ინფორმაციას დასავლური მედია ავრცელებს. 61 წლის ჯენიფერ გრენჰოლმი მიჩიგანის პირველი ქალი გუბერნატორი იყო. თუკი მის კანდიდატურას სენატი დაამტკიცებს, გრენჰოლმის პოლიტიკა ენერგოეფექტიანობასა და განახლებად ენერგიაზე იქნება ორიენტირებული. Ესპანეთის დედოფალმა ჰონდურასში 11 ტონა ჰუმანიტარული დახმარება დაარიგა. დედოფალი ლეტისია შეხვდა იმ ოჯახებს და ბავშვებს, რომელთაც დამანგრეველი ქარიშხლების შემდეგ საცხოვრებელი სახლები დაკარგეს. მან შეხვედრა გამართა პრეზიდენტ ხუან ორლანდო ერნანდესთანაც, რომელმაც საერთაშორისო საზოგადოებას ჰონდურასის დახმარებისაკენ მოუწოდა. სტიქიური უბედურებების სერიამ ქვეყნის მასშტაბით 4 მილიონ ნახევარი ადამიანი დააზარალა. Cronica orze ამით დასრულებულია, მე გემშვიდობებით 16 საათამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჩესეთროებით.